სამოთხეს. მანქანაში ცხოვრება ღმერთმა ყველას აცილოს. ვოლგაში მცხოვრები ბადრი გაბრიჩიძის შესახებ პალიტრატივის მიერ გადაღებულ სიუჟეტს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. 62 წლის უსახლკარო მამაკაც დღეიდან მანქანაში ცხოვრება აღარ მოუწევს. ის დღეს გაბრიელ ბერის სახელობის მოხუცებულთა და უძულთა სახლში გადაიყვანეს. ჯერ ხო გეუბნები, ჯერ რასაც აქ ვარ 3 საათია იდეალურად. მე ყველანაირი პრობლემა მოხსნილი, მაგრამ მე შინი არ გავზარმაცდა და რათი იცით ჯობდა ეს მანქანაში ყოფნა, ჯობდა დიდი პრივილეგია მაინც ჰქონდა. ადამიანს თურმე ექსტრემალურ მდგომარეობაში მეტი წინააღმდეგობის გაწევა შეუძლია ყველა სიგლახესთან და სიკაჭირეობასთან. თქმა უნდა, ახლა უკეთესად არსებობს საკუთრება, შენი გინდა პატარა ერთი კრავატი ეთეოდეს ის მაინც შენი, მაგრამ როცა თავს ამაყი ადამიანი, რომელიც დამოუკიდებელი იყო და ნაპოლეონის ხალხს ეხმარებოდა მილიონჯერ და ძლიერად, ახლა რა ხალხი ხარ დამოუკიდებელი ძნელია. გაბრიელ ბერის სახელობის მოხუცებულთა და უძულთა სახლში ამჟამად 30-მდე ბენეფიციარი ცხოვრობს. თავშესაფრის დამფუძნებელი მარიამ კაციდაძე ამბობს, რომ ბადრი გაბრიჩიძეს სხვა ბინადრების მსგავსად შესაძლებლობის ფარგლებში საცხოვრებლად ყველანაირ პირობას შეუქმნიან. ჩვენ ყველას ვიღებთ, ვინც ესეთი უსასოო მდგომარეობაში, აბსოლუტურად ყველას. ეხლა მოგახსენეთ, რომ 9 პიროვნება გვყავს ესე ქველმოქმედებით მიღებული. ეხლა ჩემინება რომ იყოს და მე რო საშუალება მქონდეს იმის, რომ საკუთარი შენობა ნაგებობა ქონდეთ ამ მოხუცებს, მე აბსოლუტურად თითქმის ესე მგონია, რომ ყველას მოვხვევდი ხელს და მოვიყვანდი, მაგრამ მოგეხსენებათ, აქ ძალიან დიდია იჯარა, კომუნალურები ცალკე, ნუ ხა არ გეწუწუნებით, მაგრამ ამიტომ ვერ ვახერხებ. ვოლგას, რომელშიც ბადრი გაბრიჩიძე ბინის გაყიდვის შემდეგ რამდენიმე თვე ცხოვრობდა, თავშესაფრის ეზოში გადაიყვანენ.